იმუნური პატრული არის თამაშზე დაფუძნებული საგანმანათლებლო პროგრამა ინფექციური დაავადებების, იმუნური სისტემისა და ვაქცინების შესახებ. პაკეტი გამზადებულია კლასში გამოსაყენებლად. იმუნური პატრულის გამოყენება შეიძლება მეცნიერებასა და ჯანმრთელობასთან დაკავშირებული გაკვეთილების დროს. მოსწავლეები და მასწავლებლები არ საჭიროებენ იმუნოლოგიისა და ვაქცინოლოგიის წინასწარ ცოდნას. მასწავლებლების სახელმძღვანელოში ნათლადაა ახსნილი პაკეტის საგანმანათლებლო მიზნები და დიდაქტიკური ჩარჩო. თქვენ ასევე მიიღებთ თითოეული მოდულის თანმხლებ ნაბიჯ-ნაბიჯ ინსტრუქციებს, რომლებიც დაგეხმარებათ მოსწავლეებისთვის მითითებების მიცემაში სხვადასხვა აქტივობების შესრულებისას. თქვენი როგორც მასწავლებლის როლი არის ხელი შეუწყოთ სასწავლო გამოცდილებას, რომელიც იმუნური საპატრულო აკადემიის გამოგონილ სამყაროში ხდება. იბრძვიან ინფექციური დაავადებების წინააღმდეგ, შეიმუშავებენ ვაქცინებს, ხელს უწყობენ კოლექტიური იმუნიტეტის შექმნას და მოიცნობენ დეзинფორმაციას, სანამ იგი ზიანს მიაყენებს საზოგადოებას. თქვენ შეხვალთ მასწავლებლების ვერსიაში. მოსწავლეები დაიყოფიან მცირე ჯგუფებად და შევლენ მოსწავლეთა ვერსიაში. ყველა ჯგუფს ექნება შესაძლებლობა შექმნას საკუთარი უნიკალური ავატარი, რომელიც 6 სასწავლო მოდულის განმავლობაში წარმოადგენს მათ ჯგუფს. სასწავლო პროგრამა იწყება პირველი მოდულით, რომელიც მოიცავს ინფორმაციას გადამდები დაავადებებისა და მათი გავრცელების შესახებ. ის შეიძლება განიხილოთ მარტო, ან დანარჩენ 5 მოდულთან ერთად, რომლებიც მასწავლებლების მიერ არჩეული თანმიმდევრობით მოიცავს იმუნურ სისტემას, ვაქცინებს, კოლექტიურ იმუნიტეტს და საინფორმაციო წყაროს კრიტიკულ შეფასებას. თითოეული მოდული მოსწავლეებისთვის იწყება შესავალი ვიდეოთი. ამას მოჰყვება საკლასო და ციფრულ თამაშზე დაფუძნებული დავალება, რომელიც ბავშვებს საშუალებას აძლევს სახალისოდ გამოიყენონ მიღებული ცოდნა. მოსწავლეებს ასევე დამატებითი ინფორმაციის მისაღებად წვდომა ექნებათ მინი ენციკლოპედიაზე, რაც ამოცანების გადაჭრაში დაეხმარებათ. თითოეული მოდულის ბოლოს მიმოიხილავთ ჯგუფების პროგრესს. მიმოხილვას თან ახლავს მოკლე შეჯამება, რომელიც მოდულის შედეგებს მიღებული ცოდნის კუთხით აჯამებს. იგი დაგეხმარებათ გავლილი თემები მოსწავლეებთან ერთად განიხილოთ. თქვენ შეგიძლიათ იმუნური პატრულის თამაში ნებისმიერ მომენტში დაასრულოთ. ვიმედოვნებთ, რომ ისიამოვნებთ იმუნური პატრულის სამყაროში შესვლით. დავიწყოთ.